sub de ce e greva, să facem cu spiera, așa de des sau unde este problema, romelul zic neva, atul le am pe regiun ze, amet, Abhazet teritoria ze, cu Europa cu ei, zmeu sunt la Tbilisi. Ეს არ იქნება მხოლოდ სამკურნალო დაწესებულება, ეს იქნება ასევე მძლავრი სასწავლო დაწესებულება და მასთან ერთად მოიაზრება, რომ იყოს საერთო საცხოვრებელი, სადაც შეიძლება გაჩერდნენ რეზიდენტებს, სტუდენტებს და პაციენტის ახლობლებს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ჩვენ ძალიან დიდი დახმარება გამოწია, შემოთავაზა ხუთი სხვადასხვა ალტერნატიული ფართი, რომელიც აკმაყოფილებდა ჩვენ მოთხოვნებს. Ჩვენ დღეს ერთობლივად ვნახეთ ხუთივე მათგანი. Am etapse ძალიან გამეჭირდა ასე ვთქვათ პრიორიტეტის გამოყოფა, იმიტომ რომ ხუთივე შემოთავაზება ძალიან კარგია. Ეხლა უკვე სპეციალისტები იმუშავებენ, ტოპოგრაფები, გეოლოგიური დაზვერვა, არქიტექტორები და უკვე მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე შევარჩიო ტერიტორიას, სადაც გამორჩეული თვალსაჩინო და წამყვანი სამეცნიერო ცენტრი აშენდება სუბურში. Ესეთ ტიპის საავადმყოფოები ჩვეულებრივ არის მინიმუმ 120 საწოლიანი, 120-160 ფარგლებში ვგეგმავთ ჩვენ. Ამას დაგეგმარება გვაჩვენებს ოპტიმალურ რაოდენობას. Რაც შეეხება მშენებლობას, დაწყებიდან ალბათ წელიწადნახევარი დაჭირდება ესეთი მასშტაბის მშენებლობას. მშენებლობის დაწყებას ჩვენ ვგეგმავთ მომავალი წლის დასაწყისშივე, იმიტომ რომ ეს თვეები წლის ბოლომდე უნდა გამოვიყენოთ პროექტის ბოლომდე მისაყვანად. მისთან ერთად დავათვალიერეთ ხუთივე ადგილი. Კომდა ხუთივე არის მეტალური ადგილი, ქალაქის ცენტრია, ასევე აფხაზეთთან ახლოსაც არის. Რა თქმა უნდა, ამ თემაზე მუშაობა დაწყებულია. ადგილას გაშენება, ამაზე დაიმუშავებენ ექსპერტთა ჯგუფი, არქიტექტორები. Și aici eu, băieți, am să vă mulțumesc.